Quando me bicho, lembra se a China já está com essa amizade, eu estou com uma amizade brigada. Ერთი წამთავარ ხალხი შეიძლება ხელმძღვანელობს. ეს ფაქტორია, რა კონკრეტულად გიგი უგულავა ლოჯისტიკა ჯარს, როდესაც ჯარს თავისის სტრუქტურა. რატომ არის მილიონდოლარიანი ბიუჯეტი? რატომ არის მილიონდოლარიანი ბიუჯეტი ამ ჯარმა? ხოლმე ორი დღე იომა. რატომ არის 500 მილიონიანი აღჭურვილობა შეიარაღება, უბრძოლველად ჩაუვარდა მტერს ხელში. ეს არის კითხვები, რომელიც თვითონ ჩვენდაგან საწუხეს. ეს ადამიანები უცხო ამობეთ, ჩვენ მოვიგეთ ომი, ჩვენ ომი არ მოგვიგია. ჩემო ბიჭებო, იონეს გმირულად. მაგრამ მაქმა სადლემა ჩაისვარე. ესე იგი, ეს სამართლებრივი. 7 ნოემბერი არის გადაწყვეტილი. 7 ნოემბერი არის გადაწყვეტილი, რაც გამთავრდა 7 გადაწყვეტილი. ეს ძალიან ხო იმეორე. ჩვენ არასოდეს არ შეურიგდებით ამ პარპარს. 7 დიტრამი გავამთავრე თუ შეიძლება. ერთემ გავამთავრე, რომ ჩამოგეყავთ მე ვარ პამპონი და უნდა შეგაძლო. გასაგები როცა უმარი, მაგრამ ბოლომდე უნდა შეგაძლო ჩემი სიტყვა, ხო? ბოლომდე არ დაგაყობურა თქვენს მიერ, ბოლომდე გადააგდოთ. თუ შეიძლება, მაგრამ ტელეკომპანია იმეზეულია თქვენ სიტყვა, რომ შეიძლება უნდა იყოს. თუ შეიძლება გადააგდოთ, გასაგებია თქვენი პოზიცია. გასაგებია, მაშინ პირდაპირ ესე შეხოთ, ყველა მაყურებელს 31 ოქტომბერს 2 საათზე ყველა შეხოთ. ტელეკომპანია იმედი შესასრულებდა, ჩვენ ხალხს უჭერთ სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ არ ვართ პოლიტიკური ორგანიზაცია და არ ვიცხოთ არავითარ პოლიტიკურ მოთხოვნას. ჩვენ ვიცხოთ ხოლმე სამხოლოდ სიმართლეს. გასაგებია, ახლა რა ვქნათ, პატრულში დავარეკოთ და როგორ გადაჭერო. გადააწოდეთ გოგონა, თუ შეიძლება შეერდა. Сюда реквизиты Сохумის უნივერსიტეტი. მე მასეთ შეკითხვა მაქვს ოპოზიციის წარმომადგენლებთან. რატომ უნდა მივიდეს ქართული საზოგადოება 7 ნოემბერს აქციაზე? ეს იქნება უბრალოდ 2007 წლის 7 ნოემბრის გახსენება, თუ აქციამ შეიძლება მიიღოს პერმანენტული ხასიათი და მეორე, აგრეთვე თუ არა ოპოზიცია საზოგადოებას იმის გარანტიას, რომ ამ აქციამ, რომელმაც შეიძლება შიდა დესტაბილიზაცია გამოიწვიოს, ხელს არ შეუწყობს რუსეთის ბოროტის დახვების ბოლომდე მიყვანას. გასაგებია თქვენს გვერდზე და დემოკრატიული მოძრაობა 7 ნოემბერი. ქალბატონო ეკა, როდესაც მოიგეთო. როგორ მოიგეთო? ფაქტიურად გორი ხელისგულზე გადაეცით. ეს ახალგაზრდა ბიჭები სამოქალაქო ფორმით გამორჩნენ თბილისისკენ. აგი თბილისიდან მოვიდა ჯარი. ეს არის ომის მოგება, ქალბატონო ეკა, ძალიან მაინტერესებს. შეიძლება უკვე გასაგებია, შეიძლება შეხუფას ხო? თქვენ მეავით ხა როგორ მისმენთ ან რომელ საინფორმაციოთ გამოშვებით იყובებით რომ გორი ნივერსიტეტის ხელი გუნდზე და ეს საინფორმაციო რაღაცა ხო? ეს უკვე გასაგებია, პოვილება თავდა სახში რატომ? რატომ? მე მართლა არ ვიცი, ხეთითეთ, ნუ ახალდა ბატონო კომოც შეგეკეთებათ, საშუალება მაშინ მომწეთ, ნახეთ რომ გორი მივეთ. მართლა ეწყობა კავკასიის გოდებას უყურებს, ჩამოიტაცი არ არის, მე არ მითხარ რომ ომი მოვიდეს, მე გიხარი საინფორმაციო ომზე ხარ, სადაც საფრთხეობა თავი დააბრუნებს, ფორმა მამაკაცი შეინარჩუნებს. ისეთ გეყობათ რომ საზოგადოება 7 ნოემბრის ხელმძღვანელოს განცხადებს, ეფიქტურ და ხელებს ნუიშე თავი შეიკავე ძალიან ხო ხელებს ნუიშე თავი შეიკავე ხო და ისე არის ნორმალური დიალოგი და კამარა არ არის რაღაც მოვისმენთ მაგრამ თუ შეიძლება ნუ ჩაერევით მეუბნებს საქართველოს ხელისუფლება არაფერი არაფერს შეეგუოს ასეთი ტერიტორიის ოკუპირებულად გამოცხადებას უფრო მეტი საქართველოს ხელისუფლება წილაცხდა ძალიან დიდი მკვიდრეობა რომელიც გამოიხატება იმაში რომ აფხაზეთის ძალიან დიდი ნაწილი მანამდე გახდა რუსეთის მიერ ოკუპირებული ეს ძალიან კარგად იცით რომ ამ ხელისუფლების ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან
სწორედ ეს გახლავთ ჩვენი თავარი სლოგანი საქართველოს ტერიტორიულ ცენტრს გავცენე გახლავთ თავარი მიზანი ჩვენი და მე წინდებით რომ ამ ხელისუფლების ხაზა შეთავსებას მოხდება მე ვერ გეტყვით რომ ეს იქნება დღეს დახვალს მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად ნებისმიერი ადამიანი ვისმის სიმწეულად თავისთავად მე ვლაპარაკობ ჩემი ქვეყნის პრეზიდენტზე და ჩემ გუნდზე ნამდვილად არ ვაპარაკებ შევეგუოთ ამგვარ მდგომარეობას შეიძლება გავხდეთ პასუხი, იმიტომ რომ შეკითხვა ოპოზიციის მხარეს იყო და არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ მათო ხალბატონეკას კონდეს საპასუხო. ჩვენ იმას ვთქვით ძალიან ღიად. რუსეთი არ არის მიხეილ სააკაშვილის პერი, საქართველოს სახელმწიფოებრიობის პერია, სამწუხაროდ. სამწუხაროდ რუსეთი ვერ შეეგუა საქართველოს დაკარგვას, მის დამოუკიდებლობას. ზიად გამსახურდია იყო ამ ქვეყნის პრეზიდენტი. ედუარდ შევარდნაძე იყო, რომელიც ძალიან ლოიალური იყო რუსეთის მიმართ. მიხეილ სააკაშვილია რუსეთის მოქმედება ყველა ამ ხელისუფლების მიმართ იყო უკიდურესად სწორი გამეთახები. ამიტომ ოპოზიცია რომ მოვა ხელისუფლებაში მის მიმართაც მე არ მოვლენდი რომ რუსეთის ხელისუფლებამ კეთრო შეიცვლის თავის პოლიტიკას, იმიტომ რომ სამწუხაროდ რუსეთის პოლიტიკა არის ასეთი, რომ მას საქართველოს სახელმწიფოს არსებობა არ უნდა საერთოდ. უბრალოდ არ სხვა რამეზე დგას საკითხი. რამდენად მივცემთ ჩვენ ჩვენი შეცდომებით მათ გარკვეულ საბაბს რომ საკუთარი აგრესიული მოქმედება გამართონ. ამაზეა საუბარი. რამდენად მიზანმიმართული იქნება და სტრატეგიაზე გახდები ჩვენი მოქმედება და არა და როგორი იქნება ჩვენი მართლობის წესი. ყოველ ერთი აი ქალბატონმა ეკა ძალიან მნიშვნელოვანი თქვა. აი ეს არის დამახასიათებელი ნაციონალური მოძრაობის და მისი მომხრეების. შეურაცხყოფას არ ვახენებ. ისინი ორიენტირებული არიან ერთ კლიერ ლიდერზე, ხამობენ. აი მიხეილ სააკაშვილი კარგია, ის მაგარია და ის გადაარჩენს ქვეყანას. და აი ლეონ გაჩეჩილაძე ან გამყიდი ან ვიღაცა შეძლებს და ამის გაკეთებას? არა, ჩვენ როგორი საქართველოს გუნდათ, იცი? სანაც ერთი კაცი არ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელსაც შეიძლება გავლენა მოახდინოს თემებზე და სადაც იქნება კოლექტიური კოალიციური მართლობა, სადაც ერთმანეთს დაეკითხებიან, წინასწარ სერიოზული საფრთხის შედგება. და როდესაც ინფორმაცია იქნება, აი მაგალითისთვის ვიტყვი, ასეთი რომ ასე ვთქვათ, რუსეთიდან გარკვეული სიგნალებია, რომ ისინი არ ჩაერევიან, ვიღაცა მაინც იტყვის, რომ შეიძლება ეს ხაფანგია და ქვეყაევის ეგრევე ამბობდა და ტიტოვანს აძლევს და ასე ვთქვათ, შეიარაღებას და ჯარს რომ წაეხალიფებინან და შემდეგ ჩათრევა მოხდა საქართველოსი აფხაზეთის ომში და შემდეგ აფხაზეთის ტერიტორიის უდიდესი ნაწილი დავკარგეთ. როცა კოლექტიური განხილვა მოხდება ყველა გადაწყვეტილების წინასწარ, როცა ერთი კაცი კი არ გადაწყვეტს, აი ესეთი მართლობა გვინდა. ჩვენ სააკაშვილის სახელი და გვარი ან პიროვნება არ მოგწონს და ამიტომ კი არ გინდა ვიღაც სხვა პიროვნება მოგწონს. არა, ჩვენ გინდა თითოეული თქვენგანი ჩვენ ვიყოთ ჩართული გადაწყვეტილების მიღების მექანიზმში და ეს არანდროს ქვეყნის წინააღმდეგ მიმართული არ იქნება. რუსეთის მიერ გამოყენებაზე რა შეიძლება? ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ დღეს ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონაში არის საერთაშორისო დამკვირვებლები. დღეს საერთაშორისო პოლიტიკური ვითარება ისეთია, რომ რუსეთის საერთაშორისო დამკვირვებლების წინააღმდეგ რაიმე ქმედებებს არ განახორციელებს. თუ განახორციელებს, დაკარგავს იმ მიზერულსაც, რაც მას გააჩნია ევროპასთან ურთიერთობაში. ამიტომ თბილისში მიტინგის არსებობა ამ შიდა პოლიტიკური ვითარების განსაზღვრა რუსეთის ჯარების წინსვლას ვერ წაახალისებს და ვერ შეაჩერებს. იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ რუსეთს ამ შანსი როდესაც ჰქონდა, არ გააკეთეს კონკრეტული პოლიტიკა საერთაშორისო ვითარების გამო. ეს ვითარება დღესაც არსებობს. ახლახან გამომდინარე, თუ ვინმე ეშინია სერიოზულად, რომ შვიდმობა საქმე აქცია იქნება რუსეთი რაღაცა, რუსეთი მიზანმიმართულად აკეთებს აქცია იქნება, არ იქნება, ეს ხელისუფლება იქნება, არ იქნება, ყოველთვის იმოქმედებს, მაგრამ მე ისიც ეშინია, ისიც თუ ეს ხელისუფლება იქნება, კლავერ ჩემიერ დღეს შეიძლება კიდევ ერთი კატასტროფული რაიმე გადაწყვეტილება მიიღოს ხელისუფლებამ. რაღაცა საბაბი მისცეს, რაღაცა არასათანადო გადაწყვეტილება მიიღოს და რუსეთს რაღაც სხვა ტერიტორიის ჩვენთვის საკუთარში დაეხმაროს ეს გადაწყვეტილება. ამიტომ ვიკრიბები ჩვენ შვიდნა. ბატონკობა, ჩვენი გადაცემა დავასრულოთ, სადა ბოლოს. ბოლოს შევაჯამოთ. მოკლედ, რა თქმა უნდა, ყველას გეხმება თქვენი საშუალება, განსაკუთრებით ლევან ვებხვაძეს, რომელიც დუმდა ბოლო 9:00 საათის მანძილზე. შევაჯამოთ, მოდით, რა მოხდება თქვენი საზრით 7 ნოემბერს. ახლა 7 ნოემბერს ვინაიდან გარდაიცა რა მოხდება დეკემბერში და დაგვესხმება თუ არა რუსეთი თავს ამასთან ერთად არის შეიძლება იმაზე ჩიშნარევი შეიძლება რა მოხდება 7 ნოემბერს ახლა 2020 7 ნოემბერს მოდი ასე ვთქვა რომ სცენარები ძალიან მარტივი და გაცვლადი სცენარი არის ორი ანუ მოვა ბევრი ხალხი იმდენი რამდენიც იყო შარშა 2 ნოემბერს ანუ 1000 ადამიანი ან ამდენი ადამიანი არ მოვა თუ ამდენი ადამიანი არ მოვა მაშინ
სცენარი განვითარდება თუ მოამაში სხვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ადამიანები რომლებიც იძგებიან ორივე სცენარისთვის ზუსტად უნდა იყოს ინტერესი. სამწუხაროდ ისე ჩამოყალიბდა ჩვენი ტრადიცია, რომ გადაწყვეტილებებს იღებენ ხოლმე მიტინგის ორგანიზატორები მას შემდეგ, რაც ადამიანების ოდენობას დაინახავენ. და უკვე მერე უკვე არის დრო ძალიან მცირე იმისათვის, რომ ზუსტად გათვალო ან გადაწყვეტილება მიიღო შესაძლებელი სიტუაციის და მერე უკვე დახვიდე რაღაცა კონკრეტული გადაწყვეტილების მიმართულებით. ამიტომ ეს წინას არ არის განსაზღვრული, ადამიანები უნდა ელოდნენ თუ მოვა 100,000 რას იზავენ, ასევე უნდა ელოდნენ იმ სიტუაციას თუ მოვიდა ცოტა ხალხი. მე არ მგონია რომ შაშანელი 7 ნოემბრის მერე და იმ სიტუაციის გათვალისწინებით